აკადემიკოს გიორგი ძოტენიძის სამუშაო კაბინეტში ყველაფერი ისია, როგორც მისი სიცოცხლის დროს. სამუშაო მაგიდაზე დაუმთავრებელი ნაშრომი დევს დედამიწის იურული ვულკანიზმი. აქვეა რუკები, სქემები, ფოტოები, წერილები. თითქოს მასპინძელი გვერდით ოთახში გავიდაო. Арада უკვე 14 წელია აკადემიკოსი გიორგი ძოტენიძე ამ მაგიდას აღარ მისჯდომი. საყოველთაო ცნობილია, რომ მის სახელს ერთ-ერთი პირველი ადგილი უჭირავს საბჭოთა კავშირის ცნობილ მეცნიერ პეტროგრაფთა შორის. ინტერესის განსაკუთრებულმა სიფართოვემ და გაუკვალავი გზების დაუღალავმა ძიებამ ეს შესანიშნავი მკვლევარი დამსახურებულად დააყენა სამომავლო მეცნიერების ცნობილ მეცნიერთა რიგში. Да, არა მარტო სამომავლო. Ვიფიქრებ ამ დიდ მეცნიერზე, გამოჩენილ სახელმწიფო მოღვაწესა და კეთილ ადამიანზე, რომელმაც ჩემთან ხშირ საუბრებში ჩემი გონებისათვის ახლობელი გახადა თავისი სამშობლო საქართველო. პიერ ევრარდი, ვულკანოლოგთა საერთაშორისო ასოციაციის საპატიო პრეზიდენტი. პროფესორ გიორგი ძოტენიძესთან მუშაობა დიდ სიამოვნებას მანიჭებდა, რადგან იგი ადვილად ამყარებდა კონტაქტს სხვა ადამიანებთან. ამავე დროს ავლენდა ღრმა ცოდნას, ყურადღებას და იძლეოდა რჩევას მისთვის ჩვეული თავისიანობით. გორდონ გროსი, კანადის გეოლოგიური სამმართველოს მთავარი გეოლოგი. გიორგი ძოტენიძე იყო გამოჩენილი ადამიანი, მოწოდებული დიდი საქმეებისთვის. იგი ღრმა შთაბეჭდილებას ახდენდა თავისი ცოდნით და მაღალი კულტურით. Robert Polinsby, 24 საერთაშორისო გეოლოგიური კონგრესის პრეზიდენტი. უცხოელი კოლეგების, მსოფლიოში სახელგანთქმული მეცნიერების ეს მცირე მოგონებები ნათლად მეტყველებს გიორგი ძოტენიძის მეცნიერისა და პედაგოგის, საზოგადო მოღვაწისა და მეცნიერების ორგანიზატორის, ღირსეული მოქალაქისა და მხურვალე მამულიშვილის დიდ საერთაშორისო ავტორიტეტს. აკადემიკოს გიორგი ძოტენიძეს წელს 80 წელი შეუსრულდებოდა. მეცნიერისა და გამოჩენილი საზოგადო მოღვაწის იუბილე ღრმა პატივისცემით აღინიშნა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. მისმა კოლეგებმა, მეგობრებმა, მოწაფეებმა და მოწაფეთა მოწაფეებმა გაიხსენეს მისი შინაარსიანი და დაძაბული ცხოვრება. ღრმა, დასამახსოვრებელი და კეთილშობილური კვალი, რომელიც მან დააჩნია მეცნიერებას. მეცნიერება უმთავრესი, უმშვენიერესი და ადამიანის სიცოცხლისათვის ფრიად საჭირო რამ არის. ანტონ ჩეხოვის ამ სიტყვებს ხშირად იმეორებდა მეცნიერი. მეცნიერებას ყოველთვის წინაპლანზე აყენებდა. ამასთან საკუთარ თავში გასაოცარი ჰარმონიულობით ახამებდა დიდი მეცნიერისა და გამოჩენილი სახელმწიფო და საზოგადო მოღვაწის სახეს. Thank you.
Георгий Самсонович Дзоценидзе был человеком исключительных способностей. По профессии геолог, он и исследователь был геологических процессов, и педагог, воспитавший ценные геологические кадры, и государственный деятель, в течение долгих лет председатель Верховного Совета Грузии. Я бы хотел отметить одно обстоятельство, что Георгий Самсонович обогатил мировую науку одним очень крупным открытием, которое, так сказать, сделало его и действительным членом Академии наук СССР, и членом ряда зарубежных научных обществ. Раньше не было известно, что с вулканической деятельностью, с вулканами, могут быть связаны месторождения ценных полезных ископаемых. А Георгий Самсонович показал на основании изучения многих областей, что в процессе самой вулканической деятельности, горячими источниками, за счет выветривания магматических свежих пород и в результате других процессов образуются рудные залежи. Иногда это сульфидные руды различных металлов, иногда окисные руды марганца, железа. Вскоре после его капитальных монографий по этому поводу нашлось подтверждение правильности его взглядов и для современной эпохи. На дне Красного моря и в океанах были обнаружены месторождения, связанные именно с деятельностью гидротермальных месторождений, источников гидротермальных. Вот эти взгляды Георгия Самсоновича, они явились не только крупным вкладом в мировую геологическую литературу, но они послужили для геологов-практиков. Геологи урит схороби зигзагебма. Чуэн араэртхал мивигуана имад гилепши. Сада цадре, уцдаатьяни цалебиз дасац шиумушавия Георгий Дзоценидзес. Хшират шевпаре бивард гидец мис авторитец, дамит омад чуэн твис адгилобрив мосахлета гулеби да сахлис карихия иго. Асе ихсенебен гамученил мецниерс, академикус Георгий Дзоценидзес миси муцапеэби, румлебиц геологиис ртул гзебзе сторет იმ დიდმა სიყვარულმა მიიყვანა პედაგოგი რომ უნერგავდა პირადი მაგალითით და ავტორიტეტით. ამ მხრივ თვითონაც ბედნიერი იყო. ცხოვრების გზის დასაწყისთან მას გვერდით ედგნენ ისეთი დიდი მეცნიერები, როგორებიც იყვნენ ალექსანდრე ჯანელიძე, ალექსანდრე თვალჭრელიძე და კალისტრატე გაბუნი. Юли роди იყო ეს გზა ღარიბი იმერელი გლეხკაცის შვილისათვის. მშობლებმა ჩაუნერგეს მას ქვეყნის, ხალხისა და წიგნის სიყვარული. შემდგომში გიორგი ძოტენიძე იგონებდა. კარგად მახსოვს, რა გაჭირვებაში ცხოვრობდით. არ იყო პური, შაქარი, მარილი, სხვა პროდუქტები. განსაკუთრებით ძნელი იყო ზამთარში, როდესაც ციოდა და ადრებნელდებოდა. ელექტრობა არ იყო, ნავთი ძვირი ღირდა. ამიტომ ნავთის ლამპას ოჯახში მხოლოდ მაშინ ანთებდნენ, როდესაც სტუმარი გვეწვეოდა. სკოლიდან მომავალი გზაზე ჩინჩქვარს ვაგროვებდი, ღუმელში ვუმატებდი და ალის მკრთალ სინათლეზე ვამზადებდი გაკვეთილებს. ძალიან ღარიბად ცხოვრობდით. როდესაც დედამ ბაზარში ჩუსტები მიყიდა, სიხარულით წასვეწი. ქუთაისის შრომითი 9 წლების დამთავრების შემდეგ გიორგი ძოტენიძემ ბრწყინვალედ ჩააბარა მისაღები გამოცდები თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ქიმიურ-ფარმაცევტულ ფაკულტეტზე, რადგან ქიმიკოსობაზე ოცნებობდა. მაგრამ ქიმიურ-ფარმაცევტული ფაკულტეტი იმავე წელს დაიხურა და სტუდენტები აგრონომიულზე გადაიყვანეს. Георгий Дзоценидзе პირველად აქ ეზიარა მინერალოგიას, რომელსაც ალექსანდრე თვალჭრელიძე ასწავლიდა.
Минералогиям и сега и тацаром. Александр Твалчралицис рчевит гадацквита геологи гамосулихо да гадавида сабунебисметкало факультетс. Гайвлис сул рагац цамети цели да Георги Цоценидзе гахтеба минералогиис пирвели картули сахелмцхванелос танаавтори, румлис редакторитс твит Александр Твалчралицис икнеб. Საბუნებისმეტყველო ფაკულტეტზე გადასვლისას გიორგი ძოწენიძეს ფიზიოლოგია ისებრწყინვალეთ ჩაუბარებია ივანე ბერიტაშვილისათვის, რომ მას შეუთავაზებია ჩემთან გადმოდიო. მაგრამ მისი გადაწყვეტილება მტკიცე იყო. ივანე ბერიტაშვილს კი უთქვამს ალექსანდრ თვალჭრელიძისათვის: შენ დამასწარი გიორგის გადაბირება და ამით მაჯობეო. როგორც უკვე აღნიშნეთ, Георги Дзоценидзის უნივერსიტეტში სწავლის პერიოდში ჩაეყარა საფუძველი ქართულ გეოლოგიურ სკოლას, რომლის ფუძემდებლების განსაკუთრებული ყურადღება მიიქცია კურსზე ყველაზე ახალგაზრდა სტუდენტმა, რომელიც აქტიურად მონაწილეობდა ფაკულტეტის ცხოვრებაში. იყო სტუდენტთა სამეცნიერო წრის თავმჯდომარე და გამოირჩეოდა ნიჭით, სიბეჯითი და ცოდნით. ამიტომ იყო, რომ იგი ჯერ კიდევ მეხუთე კურსის სტუდენტი ალექსანდრ თვალჭრელიძემ კათედრაზე ლაბორანტად მიიწვია. 1929 წელს გიორგი ძოწენიძემ ბრწყინვალედ დაამთავრა საბუნებისმეტყველო ფაკულტეტი ორი სპეციალობით: გეოლოგის და ქიმიკოსის. გიორგი ძოწენიძის მეცნიერული საქმიანობა ყოველთვის დაკავშირებული იყო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან. Ак Кайзер да Игорь Рогорц Мецнери, ак Ми Роман, Диди Гамот Стилева, организацию Лимушовиса. Лаборанты там датские были. Георгий Доцендес, было, Танам Дебогрови, Сапехури, Аксхаулили, Джерико Ассистенти, Шемдек Доценти, Декани, Профессори Деболос, Университеты с ректори Згахта. Им ханепши, родесат Георги Доценидзе са университету курси дам тавра, университетчи вуку ярсе богдан геологиори саболеви центри. Эс ико геологиори институт. Доценидзе ак мушовба дайцва, дасацкаши рогорц мецнияр мушакма, маграм, сул мале ман, акве, чамо алиба, лаборатория, რომელიც დანალექ ქანების შესწავლას ემსახურებოდა. Мне მინდა სწორედ აი მოგონების სახით მოგახსენოთ, როგორ დაიწყო მან მუშაობა, როგორი სტილით, როგორი მეთოდით. Ეს იქნება მისი პირველი გასვლა ველად ამ ლაბორატორიის მუშაობა. Თვითონ ლაბორატორიის შემადგენლობაც რამდენიმე კაცისაგან იყო. Да, айс пирвели тема, რომელიც ამ ლაბორატორიამ აიღო, ეს იყო ზემოიმერეთის ფარგლებში გავრცელებული ყველაზე ძველი დანალექი ქანები, რომლებიც ძველ კრისტალურ სუბსტრატზე არიან გადაფარებული. Мне амас იმიტომ მოგახსენებთ, რომ გიორგი ძოწენიძე კომპილაციური მუშაობის მომხრე არასდროს ყოფილა და ამიტომ ის ფიქრობდა, რომ ბუნებისმეტყველი თვითონ თავის თვალით უნდა ხედავდეს ყველაფერს, თვითონ აკეთებდეს ანალიზს და აქედან მოშტემა შედეგი. და ამიტომაც იყო, რომ ის ამ პატარა ჯგუფს სათავეში ჩაუდგა, გაემგზავრა ველად და ფეხ და ფეხ მოიარა მთელი ზემოიმერეთი. შედეგი შესანიშნავი. Ам плеви шедеги. Ирвала пикна, дадгенили исром, им дзвели налекеби скебави субстрати, рана ирбуне бисико. Агадгени гаши проли икна агретве, палеозография дзвели, да, иде висицром. Айам територијазе, земо имеретис територијазе, одезгац дзвелак арсебогда ертерти
კომპლექსი ხანებისა, რომლებიც ამჟამად საერთოდ აღარ არის გადარეცხილია და ეს კომპლექსი ვებერთელად ფართობს პარალელურად. Ксадат мирзивар, из Гахлавт, минералогия, петрография, из кафедры с музеуми, садат гамофенилия, бунебис, шонереба, минералепи. А я мгаремош, мушаобда, батоник Георгий Доценец. А мы сразу курели, а че издева гавлен армуяхтина, мис интересе, да, тидис, мундомебит, Атон Георгий Эдзевда минералепс, да ман агмуачина сакартелбоши пирвелма. Талян оригиналури минерали олуфанити.